მოგესალმებით. თქვენს წინაშეა SHOWDOWN-ი, პირველი ქართულენოვანი გადაცემა პოკერის შესახებ და მე მის წამყვანი გიორგი გრძელიძე გახლავთ. მეორე გადაცემაში იხილავთ პრეფლოპ რე-რეიზის წინააღმდეგ თამაში. რუბრიკაში პრეფლოპის სტუმრად გვეყოლება ტურნირთა ლიგის ერთ-ერთი ლიდერი, გიორგი DZAGDZAGICHI ადეიშვილი. დევიდ ვიფერ პიტის ხელის წაკითხვას ქართველი პოკერის მოთამაშე გიორგი ფორმულა 7 ხუნაშვილი შეეცდება. მოგესალმებით, მე გიორგი გრძელიძე ვარ. როცა თქვენ აკეთებთ პრეფლოპ რეიზს, ეუბნებით თქვენს ოპონენტს, რომ გყავთ ძლიერი ხელი. მაშხას გვეუბნებიან ისინი, თუ კი ერთ-ერთი მათგანი გადაწყვეტს გაიკეთოთ პრეფლოპ რე-რეიზი. სწორედ ამ კითხვაზე პასუხის გაცემას შევეცდებით ამ გაკვეთილში. რატომ არის განსხვავებული პრეფლოპ რე-რეიზის წინააღმდეგ თამაში, ვიდრე პრეფლოპ რეიზის წინააღმდეგ? რადგან რე-რეიზის დროს ოპონენტი გიგზავნით ძალიან აშკარა მესიჯს, რომ მას ყავს ძალიან ძლიერი ხელი. კითხვა მდგომარეობს შემდეგში: დაიჯერებთ თუ არა თქვენ ამას? სანამ ამ კითხვაზე მივიღებთ პასუხს, მოდით გავიხსენოთ თუ რატომ გავაკეთეთ პირველი რეიზი. ჩვენ ეს გავაკეთეთ რამდენიმე მიზნის მისაღწევად. მათ შორის იმისთვის, რომ გამოგვეცხადებინა, რომ ძალიან ძლიერი სათამაშო ხელი ყავს. ასევე გვეიძულებინა ოპონენტები დაეყარათ თავიანთი მარგინალური ხელები. ასევე გვეიძულებინა ისინი გადაეხედათ თავიანთი დიაპაზონისათვის, რომლითაც თამაშს დააპირებდნენ. თუ კი ჩვენ რეიზით ვამბობთ, რომ ჩვენ მოგწონს ჩვენი ხელი, ოპონენტი თავის რეიზით ამბობს, რომ მას ძალიან მოსწონს თავისი ხელი. უდიდესი განსხვავება რეიზსა და რე-რეიზის შორის ისაა, რომ რე-რეიზის დროს ჩვენ უკვე დაკავშირებული ვართ ბანკთან. ხოლო რეიზის დროს, როდესაც ჩვენი მოქმედება დგება, ჯერ არ შეგვიტანია ბანკში არც ერთი ჩიპი. როცა არ გაგვიკეთებია არანაირი ინვესტიცია, ჩვენ არაფერს წავაგებთ, თუ უბრალოდ დავყრით კარტს. ხოლო როცა უკვე ბანკში გვაქვს ჩიპები, ფოლდი ბევრად უფრო ძვირი დაგვიჯდება. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს, რომ ფოლდი არასდროს არ იქნება სწორი თამაში რე-რეიზის დროს. ხშირად სწორედ ფოლდი იქნება საუკეთესო გადაწყვეტილება. მოდით ნახოთ, თუ რა ფაქტორები უნდა განვიხილოთ, როცა გავიკეთებენ რე-რეიზს. თქვათ, ვიმყოფებით ტურნირის ადრეულ ეტაპზე, ბლაინდები არის 25-50 და ჩვენ გვაქვს 2000 ჩიპი. ჩვენ გავაკეთეთ რეიზი 150 ჩიპით საშუალო პოზიციიდან 2 რვიანით და მივიღეთ რე-რეიზი 600 ჩიპის ოდენობით ბათონიდან. რა გავაკეთოთ ასეთ დროს? პირველ რიგში შევხედოთ ჩვენს პოზიციას და ოპონენტის პოზიციას. ის ბატონის პოზიციაზეა და მთელი დარიგების განმავლობაში გაწყვილებას მიიღებს ჩვენს შემდეგ, რაც აშკარა უპირატესობაა მის სასარგებლოდ. მეორე მხრივ, რადგან ის ბატონზეა, ჩვენ ვიცით, რომ ის შესაძლოა გვიკეთებდეს რე-რეიზს საკმაოდ ფართო დიაპაზონის ხელებით. მაგალითად, მაღალი წყვილებით, ტუზმეფით, ტუზქალით, ასევე პატარა ერთი ფერის კონექტორებით, მაგალითად, 9-10-იანით ან სრულიად ბლეფით. რამდენად ძლიერია ჩვენი ხელი მისი დიაპაზონთან სათამაშოდ? საკმარისად ძლიერია ქოლისთვის, თუ შეგვიძლია მეოთხე ბეტის გაკეთება. ამის შემდეგ შევხედოთ, თუ რა ვიცით ოპონენტის სათამაშო სტილის შესახებ. არის ის ლუზი და თამაშობს საკმაოდ ბევრ ხელს, თუ თაითია და მხოლოდ უძლიერეს კარტში თამაშობს. აგრესიულია მაგიდასთან თუ პასიური. საბოლოოდ შევხედოთ სტეკების ზომებს, რადგან ხელის დაწყებისას ჩვენ გვქონდა 2000 ჩიპი. ოპონენტის რე-რეიზზე ქოლის გაკეთების შემდეგ ჩვენ ორივეს დაგვრჩა 1400 ჩიპი, ხოლო ბანკში იქნება 1200 ჩიპი. დარჩენილი 1400 ჩიპი არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენ პრეფლოპ 150-იან რეიზს 450 ჩიპი დავამატოთ, თუ კი არ ვფიქრობთ, რომ საუკეთესო ხელი ყავს. ასევე არ არის საკმარისი ქოლისთვის, თუ კი ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ შეგვიძლია ბლეფის გათამაშებით მოვიკოთ ბანკი ფლოპის შემდეგ, რაც ასევე ძალიან ძნელია ჩვენი პოზიციის გათვალისწინებით, როცა ჩვენი სტეკები თითქმის ბანკში არსებული ჩიპების რაოდენობის ტოლია. ნამდვილად შეგვიძლია ფლოპზე გავაკეთოთ ბანკის ნახევარი ან 2/3 ზომის ბეტი, ან პირდაპირ გავაკეთოთ ოლინი? შეგვიძლია ამ ბანკის მოგება იმ შემთხვევაშიც კი, თუ ავწდებით ფლოპს? ჩვენი პოზიციის გათვალისწინებით და იმ ფაქტით, რომ ჩვენი ხელი ძალიან კარგია, მაგრამ არ არის საუკეთესო, შეგვიძლია დავასკვნათ, რომ ფოლდი აქ საუკეთესო გამოსავალი იქნებოდა. რა თქმა უნდა, ჩვენ ვკარგავთ 150 ჩიპს, მაგრამ ეს ძალიან იაფია იმ სიტუაციასთან შედარებით, როცა დავდგებით მთელი სტეკის წაგებისა და ტურნირის დატოვების საფრთხის წინაშე. გაიხსენეთ ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ვაკეთებთ რეიზს პირველები. ისაა, რომ მივიღოთ ინფორმაცია და ჩვენის მივიღეთ, როცა ოპონენტმა გავიკეთა რე-რეიზი. ძალიან აშკარაა, რომ ამ სიტუაციაში ჩვენი ხელი უკანაა. ჩვენ აუცილებლად უნდა დავიჯეროთ, რომ ჩვენი ხელი არ არის საკმარისად ძლიერი ტურნირის ამ სტატიაზე გასარისკად. დღეს SHOWDOWN-ის სტუმარია ტურნირთა ლიგის ერთ-ერთი ლიდერი გიორგი DZAGDZAGICHI ადეიშვილი. გამარჯობა გიორგი, მადლობა სტუმრობისთვის, როგორ ხარ? კარგად თქვენ. მადლობა, კარგად. ჩემი პირველი კითხვა შეეხება, რა თქმა უნდა, ტურნირთა ლიგას და ტურნირთა ლიგის ირგვლივ შენს თამაშს. საკმაოდ დიდი ხანია, რაც მონაწილეობას იღებ. გასულ კვირას გახდი კვირის გამარჯვებული. ზოგადად როგორ დაახასიათებდი ამ პროექტს და როდის ჩაერთე, რომ მოგვიყვე ზოგადად შენი მონაწილეობა? ქართველი, რა თქმა უნდა, კარგი პროექტია, კარგი თამაშები მიმდინარეობს საჭარბეთს X ტურნირთა ლიგაში მონაწილეობას ვიღებ. დაახლოებით ერთი რაც გახდეს დიდან ვთამაშო, მაგრამ აქტიურად ეხლა ამბოლოს ბოლო 2 თვე რაც დავიწყე თამაში და
ძალიან კარგად გამოვდის, ჩვეულებრივ სამსახური მქონდა, მაგრამ რაღაც ჯანმრთელობის პრობლემის გამო დავანებე სამსახურს თავის სახში დავჯექი და გადავწყვიტე, რომ ტურნირთა ლიგა მეთამაშა. და რა ვიცი, კარგად აქტიურად დავიწყე თამაში და ვფიქრობ, რომ ყველაფერი კარგად მიდის და თითქმის ერთ-ერთი შემოსავლის წყარო არის და ამით ვარსებობ. ძალიან კარგია, მაინტერესებს როგორ დაახასიათებდი იმ მოთამაშეებს, რომელთანაც შენ ყოველთვის გაქვს შეხება და თუ თავად ტურნირებს, რომელიც იღებ რეგულარულად მონაწილეობას. ისეთი სირთულეები არაფერს არ წარმოადგენს, არიან კარგი მოთამაშეები და არიან სუსტი მოთამაშეებიც. ვფიქრობ, რომ თუ კარგად ითამაშებ და რაღაც დაიცავ დისციპლინას, მე მგონი, რომ ყველაფერი შედეგზე აისახება და ეს უშუალო ტურნირებს როგორ დაახასიათებდი, რა ტურნირებს ანიჭებ უპირატესობას და ძირითადად რაში აქვს მონაწილეობას? უშუალოდ ისეთ ტურნირებს, ყველა ტურნირს თამაშობ რა თქმა უნდა და რა ვიცი, კარგად გამოვდის ყველაფერი რა, კარგად თამაშობ და რეგულარულ მოთამაშეებს როგორც წესი აქვს ხოლმე გარკვეული მონახაზი თუ როგორი გეგმები აქვს უახლოესი კვარტალური, თვიური თუ წლის მანძილზე. მაინტერესებს შენ თუ გაქვს გარკვეული გეგმა თუ რა არის შენს პროგრამა მინიმუმი თუ იცავ ბანკროლ მენეჯმენტს უშუალოდ ტურნირთა ლიგისათვის, რომელიც კონკრეტული პროექტია და კონკრეტული მიზნები შეიძლება გქონდეს. რა თქმა უნდა ვითამაშო ეს წელიწადი, კარგად უნდა ჩავატარო, ჩემი პროგრამა მინიმუმი იქნება ალბათ სოპის ბილეთის მოგება და შევეცდები აუცილებლად რომ ბანკროლი დავიცვა და გავაუმჯობესო რა თქმა უნდა თამაში და წინ წავიწიო. ეთილი და მაინტერესებს ბოლო კითხვა დასრულს კითხავ უშუალოდ ტურნირთა ლიგის როგორც პროექტის შესახებ, ერთი წელი შეუსრულდა ამ პროექტს და მაინტერესებს ამ ერთი წლის მანძილზე რა შეგძინა, რამდენად დახვეწა შენი თამაში ტურნირების თამაშმოყრებაში და რას უსურვებდი უშუალოდ ამ პროექტს, რომ გაუმჯობესდეს და უფრო განვითარდეს. ძალიან კარგი პროექტია ქართველი და უსურვებდი უფრო წინსვლას რა თქმა უნდა და ქართველმა დიდი როლი ითამაშა ქართულ მოთამაშეებში, თუნდაც ვიდეოებით, ბევრ რამე სტატიებით და ბევრს კითხულობ და ვიძენთ რა ამით ჩვენზე მოთამაშეებზე კარგად დაისახება ეს საიტი და ძალიან კარგია და სასიხარულო. და რას ისურვებდი რომ ქართველმა შეცვალოს ან რას ფიქრობ რომ შენი აზრით უკეთესი იქნება თუ დაამატებს ან შეთავაზებს მოხმარებელს? ეხლა ამ დროისთვის არაფერს არ ვფიქრობ, ყველაფერი კარგად არის ამ საიტზე და პირიქით ეს უნდა შენარჩუნდეს და ესე უნდა იყოს რა. კეთილი, მადლობა დიდი სტუმრობისთვის, იმედია კიდევ ერთხელ შევხვდებით, წარმატებებს გისურვებთ. კარგად, მადლობთ. რუბრიკაში ხელის წაკითხვა დღეს ჩვენ სტუმრად ყავს ქართველი პოკერის მოთამაშე გიორგი ხუნაშვილი. გიორგი, როგორ ხარ? მოგესალმები, მადლობა სტუმრობისათვის. გამარჯობა. მიგესალმები პირველ რიგში თქვენს მაყურებელს და მინდა მიულოცო ბიჭებს ბრიუსელში წარმატებით გამოსვლა და ის შედეგების დადება, რა შედეგიც დადეს და დარწმუნებული ვარ შემდეგ კიდევ უკეთესი შედეგები იქნება გამოცდილების მატებასთან ერთად. რა თქმა უნდა, ამის იმედი გვაქვს ჩვენს ქართველებს მაქსიმალურად შეეცდება, რომ ეს წარმატებები ზუსტად მიიტანოს ქართველ მსმენელ მაყურებელთან. ახლა ჩვენ პრინციპში აგიხსნით წესებს ხელის წაკითხვის შესახებ, რომელთა შესახებაც პრინციპში გააქვს ინფორმაცია, მაგრამ მოდი კიდევ ერთხელ გავიაროთ. ჩვენ შევაჩერებთ ვიდეოს ფლოპზე, თერნზე და რივერზე, სავაჭრო რაუნდებში მათი მოქმედებებიდან გამომდინარე შევეცდებით უფრო მეტი სიცხადე შევიტანოთ ამ მოთამაშეების ხელში. ჩვენ ვიქნებით სემ ტრიკეტის მხრიდან, უნდა შევეცადოთ გამოვიცნოთ დევიდ ვიფერ პიტის ხელი, ეს გათამაშება შედგა ბრიტანეთში, ქეშ თამაშში, სადაც 50-100-ზე არის ბლაინდები, ფუნტი არის ბლაინდების ერთეული. პრინციპში შეგვიძლია ან ქეშმაგიდაა. უშუალოდ ვიდეოზეც გადავიდეთ. ბოლოს კი შენ მოგიწევს 100%-დან გადაანაწილო იმ კომბინაციებზე, რომელსაც ჩათვლი საჭიროა და იფიქრებ, რომ დაფარული ხელის პატრონს ყავს. პრინციპში შეგვიძლია გადავიდეთ უშუალოდ ვიდეოზე და მიმოვიხილოთ და გავყვეთ გათამაშებას და შევაჭეროთ იქ, სადაც სავაჭრო რაუნდები გვექნება. ნახოთ დევიდ ვიფერი აკეთებს გამხსნელ რეისს კათოფიდან, გვიანი პოზიციიდან, მუნცი ასევე კოლავს და სემ ტრიკეტი კაროლ მეფე ხუთიან გულებით ასევე აკეთებს კოლს. ნახოთ, პრინციპში ამ გადასახედიდან საკმაოდ რთულია ჯერ ვიმსჯელოთ რაიმეზე. ნახოთ ფლოპი როგორი იქნება. ძალიან საინტერესოა ვიფერმა გამხსნელი რეიზი რა ხელით წამოიწყო გვიანი პოზიციიდან. ბანკი არის ამ ეტაპისთვის 1025 ფუნტი, ფლოპი არის 5-იან, 6-იან, 4-იანი, მათ შორის 2 ყვავი. ძალიან საინტერესოა რა მოქმედებები მოყვება
ხედავთ ჩვენს დონგს სენტრიკეტის მხრიდან, აშკარად აკეთებს ის ბეტს 1100 ფუნტის მოცულობით ფოთსაის ბეტს აკეთებს. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს მის შემდგომ მძდომი მოთამაშეები. ქეშ თამაში ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ხედავთ ჩვენ რომ გააკეთეს კოლი ორივე მოთამაშემ და რა შეგვიძლია ვთქვათ, აი ამ შემთხვევაში ასეთ ფლოპზე რა ხელი შეიძლება ყავდეს, რთულია პრინციპში ამ ეტაპისთვის, მაგრამ ამ ეტაპზე ჯერჯერობით მართლა ძალიან რთულია რამე კონკრეტული ხელი, ხო კონკრეტული ხელზე საუბარი. ვერაფერს ვერ დაუშვებ ჯერჯერობით. არ ვიცი, ვერაფერს ვერ გეტყვი, ისე კეთილი, მოდი ვნახოთ თერნი. თერზე ამოდის ქალი ჯვარი, ძალიან საინტერესოა. აი ახლა რა გადაწყვეტილებას მიიღებენ და როგორ წარმართავენ თამაშს, ძალიან საინტერესო იქნება. ფლოპზე ჩვენ გამოგვეთიშა ერთი მოთამაშე, მუნცი, ნახოთ ტრიკეტი ფლოპზე დონკის შემდგომ აკეთებს ჩეკს მეფე 5-იან გულებით. მას აქვს მეორე წყვილი, თერნზე ამოსული ქალის შემდეგ უკვე მესამე წყვილი. და საინტერესოა ვიფერი დევიდ პიტი ვიფერი რა გადაწყვეტილებას მიიღებს. აქედან უკვე შეგვიძლია გარკვეულწილად მიმიჯელოთ თუ რა ხელი შეიძლება ყავდეს მას. ნახოთ რა მოცულობით იქნება ბეთი. ნუ არ არის ბეთი, საინტერესოა ჩეკი თერნზეც. რა შეიძლება გვითხრას თერნზე ასევე ჩეკმა, შეიძლება თუ არა იყოს სასტრიტე ხელები, შეიძლება თუ არა იყოს საფლეშე ხელები. რას გვეტყოდი? ნუ გამხსნელი რეიზიდან ნებისმიერი ხელი შეიძლება იყოს, თუნდაც დაბალი კარტი, ნებისმიერი კონექტორი შეიძლება ყოფილიყო, ფლეშდრო შეიძლება ფლოპზე გახდა. მომლოდინე ხელი, თუნდაც შეიძლება კაროლ დამაყოლოდა. რამდენად გაჩეკავდა მარიაჟს თერნზე დევიდ პიტი ვიფერი. საინტერესოა, ნუ ერთგვარი გაჩეკავდა, იმიტომ რომ სენტრიკეტი გამოირჩევა საერთოდ აგრესიული თამაშით და ალბათ შეიძლება დაელოდებოდა ისევ რომ აგრესია გამოიჩინა ისევ ტრიკეტს და შემდეგ უკვე აკეთებდა. ანუ რივერზე აგრესიის გამოჩენისთვის დათმო მარიაჟიდან შესაძლებელია თავისუფლად, იმიტომ რომ სენტრიკეტი ძალიან აგრესიულია საერთოდ თამაშზე. ბევრი მაქვს ნანახი სენტრიკეტის ვიდეოები და ძალიან აგრესიულად თამაშობს ხოლმე ყოველთვის ხელს. კეთილი, ნახოთ რივერზე რა კარტი ამოვა. რივერზე არის ვალეთ ჯვარი, საკმაოდ საინტერესოა, თუმცა თეორიული ფლეშის ალბათობა გამოირიცხა, რადგან არ დაიხურა. ორი ოვერკარდი არის თერნზე და რივერზე ამოსული. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს სენტრიკეტი, მას ამ ეტაპისთვის მეოთხე წყვილი ყავს, მაგრამ რა ხელის რეპრეზენტაციას შეძლებს. ძალიან საინტერესოა, მათ რა თქმა უნდა დინამიკა აქვთ, აპრეისტორია აქვთ ამ გათამაშებამდე გარკვეულწილად. და ნახოთ როგორ შესთავაზებს რივერზე შოუდაუნამდე როგორ ივაჭრებენ ეს ორი მოთამაშე, საკმაოდ მაღალკვალიფიციური ორივე ქეშ მოთამაშის ძლიერი მხარეებით ხასიათდებიან ორივე მოთამაშე, როგორც ვიფერი, ისე სენტრიკეტი. ან საინტერესოა, ბეთი არის 1750 ფუნტის მოცულობით და ვნახოთ რას შემოგთავაზებს ვიფერი. ვიფერმა გააკეთა რეიზი, გადაარტყა, როგორც იტყვიან. ძალიან საინტერესოა. ძალიან საინტერესო 8000 ფუნტის მოცულობით აკეთებს ვიფერი რეიზს და აი ახლა შეგვიძლია ჩვენ პრინციპში გარკვეულწილად შევაჯამოთ ეს გათამაშება, საკმაოდ ისეთი არაორდინალური, თუმცა მაინტერესებს შენი აზრი, რა შეიძლება ყავდეს ვიფერს და თავად როგორ გადაწყვეტილებას მიიღებს სენტრიკეტის ადგილას მეფე 5-იანის შემთხვევაში. მეფე 5-იანის შემთხვევაში სენტრიკეტის ადგილას რა თქმა უნდა დავწებოდი დიდი ალბათობით. მაგრამ ამ შემთხვევაში ახლა ვიფერის კარტზე ხელზე რომ ვიფიქროთ რა შეიძლება ყოლოდა ნებისმიერი, აი შეიძლება მართლაც რამ პრემიუმ ხელი იყავდა, თუნდაც შეიძლება ვალეტებიც ყავდა და სეტიც გაუხდა რივერზე, მაგრამ საერთოდ ტრიკეტთან არის რთული ესე დროს, იმიტომ რომ ტრიკეტს შეიძლება ნებისმიერი ხელით ეთამაშა ქოლით და თუნდაც სტრიტისაც შეიძლება და მოდებოდა. კარგი, მოდი დიაპაზონები შევაფასოთ, რა დიაპაზონის ხელები არის. კონკრეტულ ხელებს თავი დავანებოთ, რა დიაპაზონის ხელებია, იქნება ეს კონექტორები, იქნება ეს ASVK საფლეშეები, იქნება ეს საშუალო კონექტორები, თუნდაც საშუალო წყვილები, როგორ ფიქრობ ამ დიაპაზონებიდან რა არის უფრო მეტად მას შემდეგ რაც 8000 ევროიან, უკაცრავად 8000 ფუნტს აკეთებს. რეის რივერზე საკმაოდ ესეთი
შემოქმედებითი მოქმედებაა, იქნება გამომდინარე, რომ შეიძლება გარკვეულწილად პოლარიზებას ახდენდეს ბლეფისა თუ ძლიერი ხელის, უძლიერესი ხელების. რამდენად შეიძლება ვიფიქროთ ასე. ასე იგი, მოდი ესე ვთქვათ, ვალეტებსაც ვფიქრობ, რომ ვალეტები ყავდა, ანუ საწყის რეიზი გააკეთა ვალეტებში. ვფიქრობ კიდევ რომ ყვავებით შეიძლება ყოველდღე თავისუფლად მეფე ქალი, ან ტუზი ქალი შეიძლება და ყოფილიყო. შეიძლება ბლეფსაც აკეთებს, ცდილობს რომ ბლეფით დააწვინოს ტრიგეტი, იმიტომ რომ ბლეფსაც ტრიგეტსაც უყვარს ბლეფის თამაში და შეიძლება ნუ იქიდან გამომდინარეც საინტერესოა შევაფასოთ value-ა ეს მოქმედება ვიფერის გადასახედიდან თავისი მოქმედება value-ა თუ ბლეფი, ანუ თვითონ ვიფერის გადასახედიდან უფრო value-ს ამსგავსებს და თუ ნუ რა თქმა უნდა ბლეფი არ არის, ნუ რა შეგვიძლია ვიფიქროთ ვიფერის ადგილას რას სთავაზობს 800 ევროს 800 ფუნტის რე-რეიზით, რას ახდევინებს თუ value არის ის მაგალითად, თუნდაც მეფე ხუთიანს ან თუ აყრევინებს რა ხელს აყრევინებს. საკმაოდ ისეთი მოცულობითი რეიზია და გარკვეულწილად შეიძლება ვიფიქროთ, რომ ბანკიდან გაგდების მცდელობა შეიძლება იყოს. ან გარკვეული ლეველინგი, რომ სწორედ ეს ვიფიქროთ მოწინააღმდეგემ და ნაცვლად ჩვენ ძლიერი მონსტრი ხელი გქონდეს. კი ბატონო. რა, ნუ რას აყრევინებს და ტრიგეტის თუნდაც ნებისმიერ გაწყვეტებულ ფლოპზე ნებისმიერ ხუთიანი ყავს რეალურად, მაგრამ შეიძლება ნებისმიერი, ანუ მართლა 3-ხუთიანში ან 6-იანს მოდებული თამაშობს ტრიგეტი და ზუსტად იმავე ხელის ფიქრობს რომ გააგდებს ბანკიდან. ან მაგალითად დიაპაზონი რა ვიღოთ, წვრილმოდებული სასტრიტე ხელი, როგორც არის 5-იან 7-იანი, როგორც არის 5-იან 3-იანი, ასევე არის 6-იან 8-იანი, 6-იან 7-იანი, ეს დიაპაზონიც არის ძალიან საგულისხმო, თუმცა ბოლოს მიუბრუნდათ მაინც იმ საკითხს, როგორ გადაანაწილებდი რა კომბინაციებზე და თავად დაგაწყვეტებას მიიღებდი ტრიგეტის ადგილას გადაიხდით თუ აგრესიულად თამაშობს. ტრიგეტის ადგილას დავყრიდი თავისუფლად, აქ უკვე თავისუფლად დავყრიდი. და ფიქრობ რომ პროცენტულად უნდა გავანაწილოთ, ხო? ახლა მაშინ ფიქრობ რომ ვიფერის ადგილას, ანუ ბლეფს სადღაც 30% ბლეფს მივცემდი. ვალეტებს მივცემდი ასევე 30%-ს. და 40% მეფე ქალით და ტუზი ქალით შეიძლება. კეთილი. ასევე ფლეშ დრო. მოდი 30% გადავანაწილოთ ბლეფზე. 30% ვალეტები და 40% კი, სეტზე და 40% დაუტოვოთ მეფე ქალს ან ტუზ ქალს. ეს შეიძლება ისეთ ორ ხელს დაუწყოთ. კეთილი. ძალიან საინტერესოა, საკმაოდ დიდხანს იფიქრა სემტრიკეტმას, ეხაც ფიქრობს, ძალიან დიდ დროს ანდომებს ამას. საინტერესოა, ხო არ ფიქრობს ის hero call-ის გაკეთებაზე, ძალიან საინტერესო იქნება, მართლაც რა გადაწყვეტილებას მიიღებს, იგი? არ მგონია ეს საერთოდ სემტრიკეტს ახასიათებს ეგეთი. დიდხანს იფიქრებს, მერე დაწვება. პრინციპში ფიქრობს ალბათ call-ზე ან fold-ზე, რადგან მეტისმეტად დიდია ვაჭრობის ფასი იმ ბანკზე, რომელიც იყო 8000-იან რეიზამდე, 12975 ფუნტი არის ამ ეტაპისთვის ბანკი და ძალიან საინტერესოა 6250 ფუნტი უღირს თუ არა შოუდაუნად სემტრიკეტს, სავარაუდოდ ის ფიქრობს რა, დიაპაზონებს რა ხელებს შეიძლება ის უგებდეს და რას სთავაზობს ამით ვიფერი ამ რეიზით რივერზე. ნახოთ, ძალიან საინტერესოა მართლა. ვფიქრობ, რომ მაინც დაწვება უფრო, იმიტომ რომ 3 ოვერ გარტიდევს 5-იანის პარით, ესე მარტივად ვერ დაქოლავს, ვფიქრობ. კი, ნახოთ, თუმცა hero call-ები ჩვენ არაერთხელ გვინახავს, მათ შორის სემტრიკეტის შესრულებით. ნახოთ, ვიფერი შეძლებს თუ არა value-ის შემთხვევაში, value-ის ამოღებას, ბლეფის შემთხვევაში წარმატებით გათამაშებას. ნუ ვიფერთან პრინციპში შეიძლება და ფლოპშიც ყოფილიყო დაბალი წყვილის სეტი დაჭერილი. და გაკეთებს calls, ძალიან საინტერესოა სემტრიკეტი და ნახოთ ვიფერს რა ხელი ყავს, როგორც ჩანს 7-იან 2-იანი სრულიად ბლეფი, პრინციპში იმ ფლოპიდან გამომდინარე, რაც ფლოპი ამოვიდა, ორმხრივი სასრტე ხელები, პრინციპში ჩვენ შეგვეძლო ესეც გვეთქვას. კი, ნუ 30%-იან შემთხვევაში ჩვენ გამოვიცნობდით ბლეფს, ნამდვილად 7-იან 2-იანი, ეს ყოველად მარგინალური ხელი პოკერის თეორიაში.
ამ შემთხვევაში ვიფერმა გადაწყვიტა, რომ ეს ცენტრიკეთთან გაეთამაშებინა, მაგრამ როგორც ვთქვი, კოუზ ნაცარში ჩაუვარდა, ვერაფერს ვერ შეძლო და ძალიან ქეშ-თამაშებში, ქეშ-თამაშებში ჩვენ ხშირად გვინახავს მსგავსი ძალიან ესეთი შემოქმედებითი თამაში. ძალიან მნიშვნელოვანია 7-2-იანით ქეშ-თამაშებში ბლეფის გაკეთებაც, იმიტომ რომ ის რო ბაუნთი არის და ამაზე გარკვეულ ჯილდოს იღებენ ყველა მოთამაშისგან. ეს გადაწყვიტა დევიდ პიტმა, ვიფერმა, მაგრამ ნახეთ ყველაფერი საინტერესო იყო კოლიც საინტერესო ხა ტრიკეტის შემთხვევაში. ძალიან დიდი ისტორიაა იმის საჭირო რომ ასეთი ჰირო კოლი გააკეთო. მათ შორის როგორი ძალიან ბევრი ათამაში აქვს ერთმანეთში ასე რომ კეთილი პრინციპში ჩვენი ხელის საკითხაც მიიწურა ამით 30%-იანი გუჩი ჩვენ წარმატებული აღმოჩნდით. ნუ არც თუ ისე ბევრია, მე ესე ვიტყოდი, მაგრამ ცოტაც არ არის. 30%-ში რომ ბლეფ კეჩერი იყო, სულაც არა, ცოტა სიმართლე რო გითხრა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, მადლობა საინტერესო განხილვისთვის. იმედს ვიტოვებ, რომ გიორგი არაერთხელ იქნები ჩვენი სტუმარი სხვადასხვა რუბრიკაში და მოგილოცავ კიდევ სხვადასხვა წარმატებებს, რომელსაც აუცილებლად მიაღწევ დარწმუნებული ვარ. წარმატებებს გისურვებთ, რომ გაიხარეთ. მადლობა. ლას-ვეგასში 2017 წლის WSOP მიმდინარეობს. წელს პოკერ ტურნირების უდიდესი სერია 74 ღონისძიებას აერთიანებს და ივლისის ბოლოს მთავარი ღონისძიები დაგვირგვინდება. კაზინო რიოში უკვე არაერთი საინტერესო ღონისძიება გაიმართა. $10,000-იანი გუნდური ღონისძიების ჩემპიონი ლივ ბოერესა და იგორ კურგანოვის წყვილი გახდა. მათ ფინალურ ჰედზაპში ანკუშ მანდავიასა და ჯო კუთჰერის გუნდი დაამარცხეს, რისთვისაც WSOP-ის სამაჯურთან ერთად $274,000 დაიმსახურეს. 10 წელზე მეტი ვოცნებობდი, რომ ეს მომენტი დამდგარიყო. როგორც წესი ტურნირებს მარტო ვიგებდი, მაგრამ ამჯერად მე ეს ჩემს უახლოეს ადამიანთან, ჩემი ცხოვრების პარტნიორთან ერთად მოვახერხე. სამაჯურის მოგება ჩემი მთავარი მიზანი იყო. მაშინ, როდესაც პოკერის თამაში დავიწყე, ყოველთვის ამაზე ვოცნებობდი. ალბათ უფრო თავიდან იყო ეს ჩემი ოცნება, რადგან შემდეგ პერიოდში ეს გზნობა დამეკარგა, რადგან წლები ვერაფერს ვერ ვიგებდი ტურნირებში. ამიტომ ახლა ეს მომენტი ჩემთვის უფრო განსაკუთრებულია, ვიდრე ნებისმიერი ტურნირი, რომელიც მანამდე მომიგია. ჩვენ ტურნირის დასაწყისშივე ფიქრობდით იმაზე, რომ მოგებული თანხის 50% საქველმოქმედო ფონდში გადავრიცხავდით. კამპანია რეგისთვის ახლა ეს საუკეთესო სცენარი გამოვიდა. წლევანდელი WSOP-ის ერთ-ერთი უმთავრესი ღონისძიების High Roller for One Drop-ის ტრიუმფატორი ჟურნალ ქართველის ავტორი დაგ-პოლკი გახდა. ამერიკელმა სუპერვარსკვლავმა ფინალურ ჰედზაპში ფრანკი ბერტრან ელკი გროსპელიე დაამარცხა. $3,690,000 და კარიერაში მესამე ოქროს სამაჯური მოიგო. WSOP-ის წლის საუკეთესო მოთამაშისათვის ბრძოლა ნელ-ნელა ხურდება. 21 ღონისძიების შემდეგ ლიდერბორდს მილიონერ მეიკერის გამარჯვებული პაბლო მარიცი ლიდერობს. წინ კიდევ 50-ზე მეტი ტურნირია და ნებისმიერ მოთამაშეს აქვს შანსი პირველობისათვის იბრძოლოს. 2016 წლის WSOP-ის საუკეთესო მოთამაშე კი ჯეისონ მერსიე გახდა.